Wer von euch war ich? Oh mein Gott. Letzte Gang. König Ustadt war das Volk. Also die Pony wird arm. Aber du so jetzt sauer sein im Regal. Akaschen, Akaschen, wenn wir da wieder die Mühle oder mal haben. Era στο σούγιο στο κύτερο. Έξε μυστέρα, περιστέρα. Αν το μαθάρισω, θα πάρει η ζωή, θα πάρει στην έξε της γάους. Άμα μη, σούπτα, τα, μέρτισε. Τι σε ούτε κάνει. Θα στο λέτε, τι στήρι λέξε μια ψημάς. Με άρμη πας, δεν με μισά ούτε, μάγρα. Έτσι και βίντε ποδηρό, με τζάλια, μια μάγρη παρομής, ჩვენი თანამედროვე პოეტია და ჩვენი დიდი ოჯახის წევრი. კი არ ვიცი, ვინ როგორ თვლის ჩვენს ოჯახს, მაგრამ ერთი კი არ ვიცი, ოჯახი ოჯახია ყოველთვის. სახელს დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მთავარი პიროვნება იყოს. მოგესალმებით ჩვენ მომიკანდით. ეს ყველი ყველაზე ერთ-ერთი ლამაზი ყრია და მე მინდა აი მამაღლებულ განწყობილებაზე ჩვენ გამოვცეთ ჩვენი პატარა კი არა ძალიან დიდი ჯილდო, რომელსაც ანა კალანდაძის პრემია გაგიგებთ რომ მერიდან პირველი სიტყვა დიდზე მისი საოცარი წიგნების რედაქტორ, წიგნის რედაქტორს ჩვენს დიდებულ განსაკუთრებას. განათლებულს განსწავლულს კი არა, ალბათ ერთ-ერთი გემოვნებას, რომელსაც საქართველოს ქვეყანას. ძალიან მინდა რომ ჩვენ ვთქვათ კალათბურთი. განსაკუთრებული. ცხოვრდა და არა სოდა, ვინც ამ ყველაფერს ცხოვრა, ყველა რაღაცა შეცოდა.
usod velim kolor metiye. Ay yandın nişni büyük bir çarıldı. Tartma ne buluyor? Biz kolye bazarım zimli canavarı. Zimli çoğu var. Mas es kanıtlar tanıyoruz. Buluyor da hiçiz istiyorum. Kanıtlı sinanlı. Sinanlı zgarış adamı zimli. Ekla და ვისი ლექსები აი თუ ადამიანს ღმერთი უყვარს მონებრივი ადამიანის უყვარს იმიტომ რომ ღმერთს ვერ შეიყვარებს ისე თუ ადამიანი არ შეიყვარებს როგორც იოანე ღვთისმეტყველი გვეუბნება როგორ შეიძლება ადამიანს უყვარდეს ღმერთი რომელიც არ უხილავს თორსა არ უყვარს ადამიანი რომელსაც ყოველდღე ხედავს აქედან გამომდინარე აი ამბობს შეიძლება დრასტიკ გაკეთებულ ხალხი ზოიას უყვარს ადამიანი აქედან იწყება მე ღვთის სიყვარული და აქედან იწყება მერე რაღაც ყველაფერი დიდი და ამაღლებული რაცაა და უყვარს სამშობლო. აი ღმერთი და სამშობლო მისთვის არის გაიგივებული რაგაგებით აი მოგვიყვეთ მეტი გაიგო სამშობლოს რაღაც იმ გაგებით რომ თავარია მისი ცხოვრებისათვის. თავარი საზრისია მისი ცხოვრების. როგორც მეტი ასევე მისი სამშობლო. და მე ოგლობაში მოქმედა ბაზილი როგორც მისი ლექსებიდან ჩანს мама ყოლია დედას გაუძია შვილები და ну ეს თავისთავად არის ძალიან აი კინდულად ნაფამია და მოგონებები დაკავშირებული ობობასთან არის აი გული შემძრეული მართლა იქნ რაც ჩანს სიმწარეს მაგრამ სიკმოს ის არის როგორ უძია დიდა ერთი პატიოსანი ქართველი ქალი უმამი და უმაღათები თავის ობოლშვილებს და აი ამ როგორ ასწავლიდა შრომის სიყვარული მე ვეტო ვეტო ადამიანის სიყვარული და კარგად არ ნახავე პოეტური სახე ჩემი აზრით რომ მული იყო თეზე იცვა ცვარდან ანუ ფერში შვილო დადიო უდობისგან მეცხოვა მაგრამ მე ამ პოეტურმა სახემ რომ თეზე ცვარნავი ეცვა ასოციაცია დააბეჭდა კარგად ამ შეხედე გოგო არ უნდა. იდებული ლექსი წვია მამუზე თუ ფეხშიშულა ლაგაიარე და და მე აი როგორ დავაკავშირა. აი სწორედ ალბათ იმიტომ დასაკუთრებით აქვს ეს ნობა რატომ სამშობლო სიყვარულისა რომ სოფელშია გაზდები და წვია ბალზეა გავული და აი უხამო თუ ფეხსაცმელო და ფეხის გულებით უხსნია საკუთარი მისი სიტყვა და სილბო და აი და აი აქედან მოსგავს ეს ყველაფერი და არ არის გასაკვირი ჩვენი დიდი ყველა პოეტი სოფელში და ყველა დიდი წერა სოფელში ზრუნავს და იმიტომ მიწასთან სიახლოვეს განსაკუთრებული ძალა აქვს და ეხლა ვიდა გითხრათ რომ აი მაგალითად ქალბატონ ზოიას როგორც ანორგენია რაც მე შესაძლოში დავწერი იმ რაც იმას ახლა გავმეორებ ლექსში მე ქართული საქართველოს მინდოდი ეფერება სული კბილგანს მარადის ქართული მიწას უძველეს და წმინდას სადაც ქართული დედა დიავნანია ცხრა ვაშკა და არაველებს დიდა მეთმა მოგზა სიძლიერე ვეფხვის უფლის ნადლი ვეფხვდება ციდან აც ევროპულ, აც აზიურს ვეთქვი, მე ქართული საქართველო მინდა. აი, ნათქვამია ძალიან ნათქოს მარტივად არის. სადა, მაგრამ რეალურად. აც არანაირ გაჭირდება საქართველოს. აც რაღაც ნიბაძო არის ევროპისა და აც აზიისა. საქართველო თავისთავადი ფენომენია, დამოუკიდებელია, მაგრამ და აი სულიად რაღაცა თავისთავადობა აქვს მას. როგორც იმა ისე როგორც ქართული ენის თავისთავადობა აი მაგალითად განსაკუთრებულად გამიცდის თავისი სამშობლოს მდგომარეობას ბეც დაწყობდა და მაგოპილი როგორც უნდა დღევანდელი საქართველოს ქართული მაგალითად ნადილობა ისაა რომ არსებობს იმისათვის ნადილობა რომ ასეთი ლექსები იქნება და ნადილობა რომ ქართველები ქვია და ბინარჩუნებს მაინც არის ყველაფერს ან სიყვარულს
თავის თავადობას, თუმცა საფრთხე დიდია. და შეიძლება თუ თავებს ვერ გავხდით სწორად, შეიძლება დავთქვათ. აი ეს ძალიან კარგი საბოლოო ძოია და ამიტომ კარგად ამბობს ერთად ერთადგილას რომ ხუჭია ჩვენი ცხოვრება და თუ შვილებს თუ შვილი ცუდად იზრდება. არაფერი აზრი არ აქვს, ჩვენ ცხოვრება თუ შვილებს ცუდად გაზრდით და ვერ დავალებთ ისეთ საქართველოს საქართველოს ვერ პატრონებს ვერ დავალებთ. სწავლა ჩვენი პატრონები არ იყოს საქართველოს. ამიტომ აი რაც გინდა კაცმა დიდი საქმეები აკეთოს, ყველაზე დიდი საქმე თაობების გაზრდა. და გადაცემები შეგვაქვს უბრალოდ თაობებს საქმე. აი სინამდვილის გაცდა ძალიან ბევრი ლამაზი ლექციები თან შეგაცხდება. ბევრი მომსვლელი იქნება. ესე კარგად იწერია თქო. ხო, იწერია და ზოგიერთი ბერას გულით ვიძენი ისდავწერე ქალბატონ ზოიას. რომ ის მოგვიწოდება, აი გვახსენებს იმას ვისიცა ჩეკნილები და აი ნოსტალგიურებადება, ან ცირსაფარში რაც გასიბდა ყველაფერი და სადაც უკვე უახლოს ადამიანებს შორის იკარგება ურთიერთობა და სიყვარული, აი ქალბატონი ზოია ემარჯვებს აი მომდინარე თავისი ბიოგრაფიიდან, თავის გულიერი სამყაროდან, ზოგადად ადამიანის სიყვარულზე შეუძლია თქვას, რომ სურვილია მთელ სამყაროს შემოავლოს სიყვარულის გალობა. ესეც მისი ლექსიდან. და აი ნოსტალგიას მისი ლექსები მაგალითად ქედაჩემში ნოსტალგიას გადებს. აი თუნდაც იმ ძველ ადამიანებს მადაგებული და რაღაცა საშინელი კომუნისტური დროისა, როცა ადამიანებს ერთ-ერთი უყვარდა. უყვარდა და მე მახსოვს ეს ძალიან კარგი და ამიშინია. ადამიანებს ერთ-ერთი უყვარდა, პატივს სცემდნენ და ზნეობა ფასდებოდა. ამის დავიწყება არ შეიძლება და არ შემიძლია უკვე რაღაცა პოლიტიკურ რაღაცა ლოზუნგებს და ყველაფერი უარყო და ასე შემდეგ. ქალბატონ ზოია მე გიმოსავთ და ისე ჩამოშორდით თავის და დღეს და მიმაჩნია რომ თქვენ ხართ ბუნების ფონდი. არა ნაკითხობით, არა რაღაცა ინტელექტუალური ძიებებით და არამედ თქვენ სულშია. თქვენ აი სულ მადლობას ვთქვით უმეტესო ეს მოგცა და სულ ებედრებით რომ ისეთ საქმენი ქონდეთ რომელიც მას ეკატრება და მე ვიფიქრებ თქვენ რაღაც თავი ძალიან კარგად და ძალიან ისე გააფთვით რომ თქვენი პოეზია ყოველთვის უთანხმოა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მადლობა. ეს მოგვიგებთ ამიტომ გამოდის პარალელ. ერთი
უზარმაზარი და პრობლემები მოდიოდნენ ჩვენს წინააღმდეგ და ჩვენ გადავჭირდით. ამა ჩვენ მივაწერთ იმას მხოლოდ უფლის ძალას, ან იმ ერეულობის მიერს, რომლებიც თავს ზედდნენ და თავს წირავდნენ ჩვენი სამშობლოს გადარჩენისთვის. მაგრამ მთავარი ჩემი აზრით მაინც იყო ის სულიერება, ის პოეზია, ის გამორჩეული კულტურა, ის მრავალქმიანი სიმღერა, რაც ჩვენ გავაჩნდა და რაც ჩვენ ჰქონდა, რითაც ჩვენ არ დავკარგეთ ჩვენი თვითმყოფადობა, თავისებურება. მე ამაზე გამახსენდა ეხლა ამ წუთში გამახსენდა ერთი ინგლისელი ძალიან კარგი ჩემთვის საყვარელი მწერალი ტომას ელიოტი, რომელიც ამბობს, რომ თუ აღარ იქნებიან მსოფლიოში დიდი მწერლები, განსაკუთრებით დიდი პოეტები, მაშინ ენა გამოიფიდება, ხალხის კულტურა გაიფიცნება, პატარა ხალხზე ლაპარაკი და ის დიდი კულტურების გამო იქნება შთანთქმული. ჩვენ ასეთი შთანთქმული უამრავი ერი, უამრავი კულტურა ვინახავს და ღვთისმადლით გამოვედით იმით, რომ გვაქვს დიდი პოეზია, გვაქვს დიდი კულტურა და ეს კულტურა დღემდე შევინარჩუნეთ. ხა ქალბატონმა გვანცა, რომელიც რედაქტორია იმ წიგნისა, რომელიც ხელში მიჭირავს, რა თქმა უნდა ძალიან დაწვრილებით ფილოლოგია და დაწვრილებით ელაპარაკა ზოიას ლექსებზე. მე ასე დაწვრილებით არ შევეხები ამ ლექსებს, მაგრამ ზოგადად ვიტყვი იმას, რომ ჩვენ ქართველებს გვაქვს ყოველთვის ჰქონდა და დღესაც გვაქვს უდიდესი საფრთხეები. ეს საფრთხეები არის ჩვენი ენის სიწმინდე, რომელშიდაც უამრავი უცვენა შემოდის. ეხლა ვინც იცის ენების დიალექტიკა, ვიცით, რომ ეს არ არის ისეთი საფრთხე ჩვეულებრივად, მაგრამ ხელოვნურად რომ შემოდის ენაში ეხლა ისეთი ინგლისური ენის ისეთი სიტყვები, რომლისთვის გავსი ჩვენ უამრავი გვაქვს სინონიმები, გვაქვს უამრავი ხელოვნურად ადამიანები, მათ შორის ჰუმანიტარების ხშირად ცდილობენ, რომ უცხო სიტყვები იყვნენ თავიანთი განსწავლულობის საჩვენებლად. ეს რა თქმა უნდა ენას აზიანებს. ჩვენ გვაქვს სხვა უამრავი საფრთხე, გვაქვს დემოგრაფიული საფრთხე. ყველა გამოკითხვის შესაბამისად 2050 წლისთვის ჩვენ შეიძლება თუ ასეთი სოციალური გარემო იქნა, ასეთი გადინება იქნა, ჩვენს ქვეყანაში ეროვნულ უმცირესობად ვიქცეთ. აი ეს საფრთხეები ვადებთ ჩვენს ნაციონალიზმს. მე ერთი 4-5 წლის წინ ჩვენთან იყვნენ მსხვერპლი მეცნიერები და ინგლისელმა მეცნიერმა თქვა, რომ მე ვარ კოსმოპოლიტი, ნაციონალიზმს ვერ ვიტან, ეს არის ყველა უბედურების სათავეო და შინაგანი სამყარო ამიჯახდა. მე ვარ ნაციონალი, მაგრამ ეს ხელს არ მიშლის, რომ იყო კოსმოპოლიტი ისე, როგორც ვაჟამ. ჩვენ ხომ ისეთ ქვეყანაში გავიზარდეთ, სადაც ეს აღმეშლება არც სხვა ეთნი და ეთნიკური მრავალფეროვნება, არც რელიგიის მრავალფეროვნება და ასე შემდეგ. ჩვენ ეს სისხლძემულად ვიცით და ვართ ნაციონალისტები. ნოე არის ნაციონალისტი, მის ლექსებს ქვია პატრიოტული ლირიკა. სხვა შემთხვევაში მე უნდა გამოგიფიქრეთ, რომ მაინც და მაინც პატრიოტული ლირიკა, აი ესეთი ლოზუნგები დიდად შეიძლება არ მომეწონოს და მიმერჩიოს ადამიანმა თავისი პირადი ემოცია, ადამიანური განცდები დახატოს პოეზიაში. მაგრამ მე გითხარით, გამოკლესავით იმდენი საფრთხეა საქართველოს თავზე, ქართველ პოეტს არც შეეძლო არასოდეს მეცხრამეტე საუკუნიდან ასე იყო, არ შეუძლია დღესო აი ამ საფრთხეებს არ მიადგოს თვალი და არ დაწეროს ის ლექსები, რომ გამოაცხადოს ადამიანები, მოუკვეთ მას იმ ვითარებაზე, ნავითარებაზე ჩვენს ქვეყანაში და არ გაიზარდოს ახალგაზრდა თაობები ამ პოეზიის სულისკვეთებით. ზოია თქვა, რომ მე მას დიდი ხანია ვიცნობ, 1969 წელს მე მაშინ ძალიან პატარა ვიყავი, მაგრამ პირველი ლექსები დაწერილი და აი ამ დარბაზში ზუსტად ჩვენ წავიდეთ, ჩვენ პირველი ლექსები და ზოია სხვა იმ ერთი ლექსი ხოლგაზე, სადაც ამბობდა, რომ ხოლგას არ დაგეკვირდეთ, იმიტომ რომ საქართველოს ზე არ მინდა დამეჩვიდინოსო. აი აქედან მოდის მისი პატრიოტიზმი. ის არის ნამდვილად პატრიოტი, სულითა და გულით პატრიოტი, სულითა და გულით პოეტი. როდესაც ჩვენ ჩინაწერებით ერთმანეთს ის ყოველთვის ამბობს, ლაპარაკობს თავის ლექსებით, ზეპირად იცის ეს ლექსები. ყველა სიტუაციას შეუძლია ლექსი კითხას, რასაც ყველა ვერ ვახერხებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ლექსები ასე შეიძლება ასე კაზად დაგეწოდეთ, როგორც ზოია იცის. ის ცხოვრობს პოეზიით, ჩემი კალამი, ჩემი სტრიქონი, ხშირად უყარსხოვი ხმა და მართლაც ცხოვრობს პოეზიით, მართლაც ცხოვრობს ლიტერატურით. ის არ არის ლიტერატურის პროფესი, მაგრამ ლიტერატურა მისთვის ბედისერა საკითხი, ძალიან ნახობელია, ძალიან ძვირფასია და მე უსურვებ მას. მისი წიგნები ყოველთვის, ერთი წიგნის ეტაპები მე ჩვენ ამას ფანტაზიის, მისი წიგნები ყოველთვის არის აი ეს ფულის კეთებით გაჟენდილი, უსურვებ, როდესაც ადამიანი ყოველთვის არა საკითხოვერდები და არ ასაკი ჩვენ არ უნდა გიხრა, უსურვებ მას შეხედა, ის არის შეხედა.
მისი კომენტარი მე სტრიკონიერი პოეტი როგორ შეიძლება ხაში ნერვის სტრიკონი როცა გარდა სულ ახალგაზრდა იყო ჩვენი ძირფას პოეტი ბალათი რა ბაში მე და უკრა დიდი მადლობა მოგესალმებით ჩემოდიფასო მეგობრებო, მეორე დღეს მინდა მოგიგოცოთ ყველას, არა მარტო ჩვენს ზოიას, არამედ თქვენს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა მონაწილეები ვართ დაბადების დღეს, იმიტომ რომ ჩვენი თითოეული დაბადების დღე ერთმანეთით გამოზება არის ეს და კიდრე ჩვენ ამ ფილოსოფიით ვიცხოვრებთ და ვიერსებთ, მანდ პოეზიის არსებობას რო მაღალ ფარდოვანი იქნება ჩვენი იქნება და ჩვენც ჩვენებული ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს ვალამაზებთ. ეს გალამაზება შეიძლება სწორედ პოეზია, რომელსაც ზოიას ნაიეკოვედები ქვიან. ჩვენ ბედნიერები ვართ, იმ ჩემოწირფასებო რომ ჩვენ ბანა შესანიშნა მამაკაცი პოეტები და მართლაც ფანტასტიკური, რომლებიც შეგვიძლია შევაჯიბროთ ევროპის სოფლიოს, რომელიც გნება ქვეყნის აღმოგენებს და მათ გვერდზე, მათ გვერდით განა შესანიშნავი ქალბატონი პოეტების მართლაც და აგერ ერთი ქალბატონი, რომელიც დაბადების დღეს გახლავთ დღეს და რომელიც ასაკს მე რომელიც არ უკვი და მე ვიგროვო მათ პასპორტი გადაიკეთე, იმიტომ რომ უნდო და რაღაცის გამო, რაღაცის გამო და ჩვენ ეგეთ რამეებს ანა კალანდაძის პრემია, სწორედ ანა კალანდაძის გზის გამგზელებელი გახლავთ ზოია. არიან პოეტი ქალები, რომლებსაც ვერ გაიგებთ პოეზიაში ისინი აცმა დაწერა ეს ლექსები თუ ქალმა დაწერა. რომ იმაში არც ტკივილი ჩანს, არც უღილი ჩანს, არაფერი ვერ გაიგებთ. რა ძალვისი წარმოადგენ, რომელიც სქესის წარმოადგენელი. უფალი შადა ჩარეული და უფალი. ზოიას ლექსებში ჩანს საქართველოზე შეყვარებული ქალი, მოაზრონე ქალი, მოფიქრალი ქალი და წუხილით სავსე ქალი და სიხარულით სავსე ქალი, რომელიც ოჯახზე, სამშობლოზე, წარსულზე, ღელვანდელობაზე და ყველაფერზე წუხს და ფიქრობს. და ეს არის სწორედ მისი პოეზიის სილამაზე და მისი პოეზიის სიმართლე. და ბერთო გამოდო ზოიას, რომელიც წლებია ორი საუკუნე მას ვიცნობ, მეც დაახლოებით მის შემდეგ მოვდივარ, ხედა რომ ახლოსო ძალიან და მახსოვს მის, როდესაც იყო ნაზალადებში პიონერთან, მოსწავლეთა სასახლის ლიტერატურულ წლის ხელმძღვანი, ჩვენ ხშირად ვიპატიჟებოდა მეც და თემურისაც და სპეცს და სპეცს და დირექტორს მიასალმე მას, რომელმაც იმ რაიონში, იმ რეგიონში, იმ ადგილზე სადაც ყველაზე მეტად საჭიროა პოეზიის და ლიტერატურის და ახალგაზრდებისთვის ამ მაღალი ხელოვნების თქვათ გამჯოვნება და შესწავლა სწორედ თქვენი დამსახურებით და ზოგიერთ დამსახურებით დავდა ეს ყველაფერი. დიდი მადლობა თქვენამისათვის და თქვენ ყველაფერს ზოგადად ზორია, ჩამოძირფასო. მე მინდა ერთი ლექსი წავიკითხო, ერთი ლექსი წავიკითხო რა შეგაცდინო. თავი ვიტრო. აი ამ ლექსში ძალიან კარგი ჩათი მისი მხატვრული აზროვნება, მისი დამოკიდებული, მისი პოეზიური ხედვები. ყველაფერი და ეს არის ჩვენი ლექსი. მოვიშვილოთ, მოვიშვილოთ ლექსი. აქ დავდო გულს. სკარებში ჩარგულ ყვარს, ასე ქვია ლექს. სურს ამბრეულ. გუბლეთ რემას შერიო, მიწა ვიქნევ ჩემი ზიდვა, გიმძიმს ძალო, მაგრამ როგორ შერიო, შენი ციცი ნათელების, ციმციმს, მინდა მთვარეს მიხატივით მივებნიო, მივაწვდინო სუფა ზეცის თარებს, ძალო, მაგრამ როგორ შერიო, ჩემს ნაფერებ, ყვავილების ბაღებს, მიაქვს ზღვისკენ ჩემი სული ბევერ რიონს, ოცნები თეთრ ფოლიებს, მაპოვინებს, ძალო, მაგრამ როგორ შერიო, ჩემს საყვარელ ფორთოხლებს და მაგნოლიებს, და ზღვისკენ დავადევნებ ფიქრებს სიოს, ცის კუნჯულში სადმე ბინას პოემ, ძალო, მაგრამ როგორ შერიო, ჩემს მთაწმიდას და ჩემს სვეტიც ხოველს, ასრულდება, უფრისდება ბოლოს მაინც, სევდიანი ოცნები ძიმებ თებში, აქ დაკვებულს, წკარებში ჩარგულ ყვავილს, სუსკი ყავფენ, მოციმციმე ვარსკვლავებში. ანუ ბაღათი გიწევთ. ეს თუ რაიგული მოხდება ჩვენი წილმალე პოეტის და შესანიშნავი ქალბატონის. ახლა მე მინდა რომ ჩვენს ნეკას მიიჩეთ სიტყვა.
საკურატის რომ ცოტა იყოს განვითირდოთ და ჩიხაიშვილი კამბატონი გახლავდა მე ჩიხაიშვილი ერთი საოცარი კაცის შემწეობით ძალიან კარგად ვიცნობდი ჩიხაიშს და დავდიოდი ჩემოგელა ჩიხაიშვილი ლავაზი კაცის შემწეობით შეიძლება თვითავდა ისეთ სიმღერები მესწოდა ხოლმე საღამოობით რომ არ შეიძლება რომ აი სწორედ მომღერა საკუთოთ ეხო ჩვენ მე გაგიდეთ ჩვენ იმერე ქალბატონ შემოგე იმერე ქალბატონ ჩიხაიშვილი დიდი ხაიჭი. მოგესალმებით, მინდა ქალბატონოიას მიულოცო დღევანდელი დღე და შემოქმედებითი აღმოსვლა და შემოგვიწამებით. ახლა შემოგთავაზებ ქალბატონო მადონა კალანდიას ლექსის შექმნის იმპერიას, რომელსაც ჰქვია სიყვარულის ხანძარი. რამდენად გამომივა ახლა ეს კომენტარიც. ისეთ ხანძარია რომ გამომივა. მრავალშვილიანობას უსულებ კიდევ. მე ძალიან
მიყვარს ქალბატონი. რაღაც შვილიშვილიანობა შეიძლება. კი ბატონო, შეიძლება. ძალიან მიყვარს ქალბატონი ზოიას შემოქმედება. ძალიან კარგად ვიცნობ მას და ძალიან ბევრი ლექსი ვიცი, მაგრამ ხუმარის გამორჩევა რო გიყვარს რომელიმე ლექსი და ერთი განსაკუთრებული სიყვარულით მიყვარს. ეს იცის ქალბატონმა ზოიას და როცა მარტო რჩები საკუთარ თავთან და ძალიან დისცემდა შემომარწვება, მე ვკითხულობ ზოიას ამ ლექსს. და ეხლა ვუთხარი, ქალბატონ ზოია, იცით, ის ჩემს სულთან იმდენად დახოსა, რომ ასე მგონია, რომ ჩემზეა დაწერილი და კი აქვს ერთი ლექსი ქალბატონ ზოიას ჩემზე მოწმული, მაგრამ რაიმეორ ეს ლექსიც მომეწყნათ ერთი მე და შეფიდა კიო და რომ აი როგორც აი გითხავთ მაგაზია და მე საქართველოს ბატონო თემო მესამე რესპუბლიკ კონკურსში კითხულობს მასწავლებელი გამარჯვებული ვიყავ სტოპანჩი აგერა ბატონო და რა არის შეკა ეს ემოციები თქვენ საკითხო ისე ხო ამაშია დავიწყებულთა ხარეში წუხე ცხოვს სევდიანს მღეროდა ქალი წყაროს პირს ნორჩი ხელები წუხდნენ ცვიოდათ ხელებს ცვენები ცხვარს ქამას სავსე კოკა შედგა მხარზე სახეს უქთოვდა ნათელი თვარის არმი ჩანდა ბინდიან სასე სტკიოდა ბეჭავს გულიდა მხარ დავიწყებულთა ხარში წუხდა უცხოს სევდიანს მღეროდა ქალი ის გული და ასევე მოცა ალბათ კალანდაძის პრემიის მიმჭერას იქნება. მიგულობა. ახლა აქ ძვირფასი ადამიანები გამოდიან. სამშობლო მიწაწყლიდან ალბატონი ზოიას. ზოია საქართველოა ჩვენი სამშობლო, მაგრამ შენი კუთხე კულტურით საუცხება. აბი თუ მეტეს პოეტისთვის. იეთო ბრომ, ნოველ მიწაზეც ამ თავთავ ადამიანი როელ დელოსად გახედა პირველად სადაც პირველი პავილის სურნელება იგზლო აქ სამტრედის საოცარი ბატონები გზანდებია ჩემი გელა ნეშავას თამადობით და მე ვიდა მათ მივესალმოთ ჩემო ბატონებო და ამ მისალმების მერე ჩვენი საპანო თუშიშვილის სიმღერა ნახეთ, ჩემო გიყვარს სამტრედიო, გეძლებათ სამტრედიეს. აბა დაში. ჩარტო, ჩარტო გეთხოვე. მარ, მაშინ იყოს მეორე დროზე ჩიქარავს. ვიდეო არა. ვიდეო არა. არ ხომ რა? Thank you.
სიმღერას ყველა და ჩვენ მეგობრები ვართ ძალიან დიდი ხნის და მეყარდა როგორ იქი ერთკაცე გიახტა ძალიან გულიდია რომ ბატონი კახა ალბათ წავიდა კახა შეგელია და საზოგადოება მინდა იცოდეს რომ ეს მუსიკა რომ დაწერა მიგავდი ხასიო შემოდებული მის თავზე მაგრამ გამოუჩნდა ასე ვთქვათ პატრონა კახა შეგელია მოისმინა რა ეს სიმღერა აქ წერათა კავშირში ჩემ საღამოზე თქვა რომ ამ სიმღერას მე ჩავწერ იცით რომ კომპოზიტორების წერენ მუსიკას, მაგრამ მერე ჩაწერა არ ხდება და ზოგჯერ ძველდება ასე. ამდენად მე მინდა ბატონი კახა შენგელიას გადასცემს აქ მისი მეგობარი ქალბატონი ლამზირა მელქაძე გადაცემს რომ ეს უნდა იყოს გამოვიდა წიგნი სამტრედიაზე შექმნილი სიმღერები. შიგ არის რომ ეს სიმღერა შექმნილია ნუჯაბტუშიშვილის მიერ ტექსტის ოიავაშაგიძის თქმა უნდა, მაგრამ არ წერია შიგ ვინ დააფინანსა რაც ჩვენს გაუბედურებულ, ასე ვთქვათ, გაღატაკებულ ქვეყანაში ძალიან დიდს ნიშნავს. დღეს ვერჩენი მუსიკა იქნებოდა ასეთი ჩემი ლექსზე დაწერილი მუსიკა იქნებოდა გაჟღერებული თქვენს წინაშე და ვერც ეს ლექსების წიგნები იქნებოდა თქვენს წინაშე წარმოდგენილი, რომ არ არსებობდეს კეთილი ადამიანები. და მე მინდა ბატონო თემური თქვენთან ერთად მადლობა გადავუხადო იმ ადამიანებს, რომლებიც ასეთ სიკეთეს წესავენ. ასეთებია დარბაში ჩემი გემა ლეჟავა, რომელმაც ჩემი რამდენიმე წიგნი დააფინანსა. ასეთი გახლავთ ქალბატონი, ნამდვილად ცნობილი ყველასათვის რაიონში და ასე ვთქვა საქართველოს მასშტაბით, ყველა სოხელს გაუჭრის ისეთი ადამიანი, ქველმოქმედი ქალბატონი, თვით გელას დედა ქალბატონი ცისანა ლეჟავა. ძალიან მიყვარხართ
გახასებ და თქვენი ლექსები ზეპირად იციან ჩვენმა მკითხველებმა. ერთი რამე და გითხრათ, რამდენიმე წლის წინ ერთი 80 წლის რესპონდენტი ყავდა, ბატმოსილი ქალბატონი, რომელსაც ვკითხე, რომ ბევრია 80 წელი მეტი და მე მგონა რომ რაღაცა რაღაც ისეთ ტრაფარებულ კითხვას პასუხს გამცემდა, რომ რა თქმა უნდა ცოტა რომ ცხოვრება სურვილი კიდევ არის და ასე შემდეგ, მაგრამ ასე მიპასუხა აბასად და დაითვალე ხელის თითებზე 80 თუ შეძლებო ხარ. და აი ასე კონკრეტულ შემთხვევაში ყოველთვის მასანდება ის ქალბატონი. რა თქმა უნდა, ქალბატონზეა. რა თქმა უნდა, ბევრია იმისთვის, იმ ვაძმოსილი ქალბატონისთვის, ბევრია თქვენთვის, რომელსაც ამდენი გიშრომია, ინფლაცია, ასეთი დედაბრძანდებით, მეუღლე ბრძანდებით, ბებია ბრძანდებით, შემოქმედი ადამიანი ხარ, მაგრამ რა თქმა უნდა, სიცოცხლისთვის ძალიან ცოტა, რაც უფრო ასაკში შევდივართ, ვხვდებით, რომ მართლა ძალიან ცოტა 80 წელი. მიდრო რომ დღეს, როცა თქვენ გიყურებთ, 80 წელი რა მოსატანია. გაიხარეთ და წარმატებებს ვისურვებთ. ასე მგონია, ჩემო საყვარელო უფროსო მეგობარო, რომ თქვენ მარგალიტებით სავსე გომიგედგან წინ და მთელი ცხოვრება მარცვალ მარცვალ ძივებად გასხამდით და ასე გაატარეთ თქვენი ცხოვრება და ასე მოიტანეთ. ანატოლ ფრანსუ თქვამს, რომ ლექსების ხსვა ხის მსახურებასთან ყველაზე ძლიერ ახლოა და თქვენი ლექსები, რომლებიც სამკლებად ჩამოქნეული, ჩამოქნილი სტრიქონებია, ადამიანების სიყვარული და სამშობლო სიყვარული არის გამთვარი. და ამაზე მე დიდი საქმე, ან თქვენ რა უნდა გეკეთებიათ ამ ქვეყნისთვის, ან ადამიანებისთვის, ეს ყველაზე მთავარია. საით მივდივართ, რანი ვართ, ვინ ვართ, ეს თქვენი სიტყვებია და რა თქმა უნდა პოეტების ტკივილია, მარადეული ტკივილი. მაგრამ თქვენს თუნდაც სევდან არებს ტრიბუნებში, ყოველთვის მოიძებნება იყობი იმეც და ძალიან ბევრია მის წინ. გილოცავ კიდევ ერთხელ, რამაზდანეს არის, ბედნიერი კარი, გილოცავ კიდევ ერთხელ. ჩვენი ასნა, ჩვენი სანაკრებო ქართული პოეტის, პოეზიის დედოფლის, ანა კალანდაძის პრემიის ლაურეატობას და რა ვიცი, ყველაფერი კარგი ქონდა და ძალიან გუყვარხარ. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ასეთ ლამაზ ეკონებს წინ იხარ კიბერგიერებმა. კიდევ ერთხელ მინდა განსაცხრებით ქალბატონ ნატელაშვილის მოლოცვა გამომიცანო გითხრათ, იმიტომ ქალბატონ ნატელა თქვენ ჩემზე უკეთესად იცით თქვენთვის რა და კიდევ ბევრი ადამიანი გაიხარეთ და მადლობა ყველას. ხალხატო
მე მეთქი და ზედო პარლამენტმა თუდად გამიკეთებოთ მოვდა თუდა ხალ მასალე უჩა გამიძარდო ამ დროს 4 დღეში იყუბება ახალი შეფრაბავა ვერსო დაგიფაროთ ყველა მაგრამ ასეთი სიცხიანი ზაფხული ერთი 40 კილო გაგეტარებული დაამაგრებიან კი საფოს სიცხეს იუტო სხვა დიდი პოეზიის მეფობარობა დავიდა დაუმატო მარტო ქართული დედა საფხაბავა იმერენი ქალბატონები არიან საოცრებანი აკაგეტერეთები უგიდეს ხოთვას ასხავდა ქართულ ქართვის ამოდიოდა იმერენი ქალიდან იდება იმერეთ ძილივ აქვს საქართველოს და ყველა მოხდეს წარმოადგენება და სულ ხახავ თქვენ იმერენი ქალბატონები და გილოქავს ამ დიდ წარმატებას თქვენ ულამაზეს პოეზიას და ხალხ მოყვართავ მეც მოყვართავ ძალიან მეგობრებო, მაპაკია, მინდა გადავწერე ვიტოგრაფია თავარანგელოზ მიქაელის. თვითონ ორიგინალი ინახება ეკლესიაში და იმედი ვარ ქალბატონი შეინახოს ქართულ. ძალიან დიდი მადლობა. თორის არმევით ძურგასო საზოგადო ჩემო საყვარელო სამფრედიელი ჩემო ჯიხაისე რამე თუ დღეს არ ნამდვილა თავში უკვე მშვენიერად დღეს ასწავლე ანუ ზეიმი ამ შესანიშნავი ზეგრადმონიჭით ნაკურთხი ტალანტის პოეტის სამფრედიელი კერძო ჯიხაისერი ქალბატონის ქალბატონ სოია ვაშაკიძის საიუბილეო საღამო, რომელსაც ერთობლივად აღნიშნავს სრულიად საქართველო სამფრედია და მისი საყვარელი ჯიხაისი. ნამდვილად, მე ამაგივარ დღეს, რომ ამ ნიჭიერებითა და მათ მსავსე დარბაში მომიწია სიტყვით გამოსვლა და მინდა ვივესალმო ჩვენს დიდებულ პოეტს, მისი ლექსები, რომელიც ხალხში გავრცელდა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენს სათქმელს თვითონ პოეტი ამბობს, ის ხალხის გახდა, გათავისდა, მისი სულის თანაზიარი გახდა. ქალბატონ, ქალბატონ, ჩვენ საყვარელ ზოია ქალბატონს ულოცავ მაღალურადის პრემიის ლაურეატს, აი ახლა კი დღეს გავიგეთ სასიყვარულო ფაქტი, რომ ის გახდა ცნობილი ქართველი პოეტის დიდებული ანა კალანდაძის პრემიის ლაურეატი. გილოცავთ ქალბატონზეა მიმართათა მინდა გავიხსენო ერთი ფაქტი, როდესაც ჩემი ვაჟი პატარა იყო 13-14 წლის და ფაჭური ჩაფაზის დედა გახდა. წარადგინეს 15 წლისა ცალათა კავშირის კანდიდატად და ჭირდებოდა რამდენიმე რეკომენდაცია კულტურის სამინისტროდან, განათლების სამინისტროდან, ცალათა კავშირიდან და ქალბატონის ზოია ვაშაკიძე, რომელმაც წაიკითხა მისი პირველი ნაწარმოები ნაცრისფერი სამყარო და მეორე წიგნი, რომელიც 14 სასახლეში გამოცა თავის სიმთვრალე, ასწერდა და თქვა: მე ამ მიჭიეთ ვაწულს, ხელად წეული უძებ ხელს. და მისი ერთ-ერთი ღვაწლი იყო, რომ მან გამოიჩინა აი ასეთი თქვათ მეცენატობა სულიერი ამ პატარა ბიჭის მიმართ, რომელიც დღეს საფრანგეთში მოღვაწეობს, თარგმნელი, პოეტი და ასევე რამდენიმე წიგნის ავტორი. და იქედან საფრანგეთიდან დამაბარა მიმოცვა ქალბატონ ზოია ვაშაკიძის მიმართ. ეს დელეგაცია ჩამოგზავნა სამხრეთიდან, გამოგზავნა სიტყვა ჩვენი გაზეთის უმცირესი რედაქტორი ქალბატონი ქეთევანჭელიძე, ეხლა კი სამხრეთის მერიის კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამსახურის უფროსი ქალბატონი ნატალია მანჯგალაძე მიესალმება ჩვენი რაიონის სამამულო პოეტს. მე პირველ რიგში ქალბატონ ზოიას მინდა მივესალმო როგორც დიდ ჯიხაისერს, ზარმაშობით მე დღესაც იქ ვთქვა უფრო და უთხრა რომ დიდ ჯიხაისში გილოცავთ მოგიყვას დიდრიც და გეფერება და დიდ ჯიხაისში სურნელი და იმერეთის სურნელი ჩამოგიტანეთ ჩვენ დღეს ძალიან დიდი მადლობა. აბა,
აღინიშნა და სწორედ ამისი იყო ხო როგორც ხალბატონი ზოია როგორც პოეტი დღეს შეგულობს მილოცებს მაგრამ უნდა გითხრათ რომ ჩვენ ვართ ამავე დროს კოლეგები შესანიშნავი ფინანსისტი ვხდება ხალბატონი ზოია და წრების მანძილზე მე პატივი მქონდა რომ ხალბატონ ზოიასთან ერთად მემუშავა ინსტიტუტში დიდი ფაიში ასე რომ ყველა იმ თანამშრომისაგან ძალიან დიდი მოლოცვა ხალბატონო ზოია. ეხლა კი განსაკუთრებული მისია. ხალბატონო ზოია, საუკეთესო სურვილები პილოტად იუბილეს. ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის საამაყო პოეტო, ნიჭიერო და ღირსეულო ქართველო ხალბატონო. ქეთა სიმრავლე, ჯანმრთელობა და წარმატებები მისურვებია. თქვენ დავიდა თქვენი პოეზიისადმი უდიდესი პატივისცემი სამტრედიის მუნიციპალიტეტის მერი ვალერიანე ფოცხვერია და გადმოგცეთ მცირედი საჩუქარი. ნატო რა ფლობის მიგების
სკიჩაჩუქებული მზერა მამის დარგული ბაზის ძირებისკენ გამიბის მაღალი შროშანი დედამელამდება კილის ქარებში ნაწვალები კალმა ხივით ხტიან მოგონებებში დღეები ჩემი ოულობის ცხრემლით ნაპყურები ამ კილით დაიწება ჩემი ლექსი ვაზო მამის დარგულო ჩემ თვითსებდას გიმღერის ქარი ციტმოქარგულო დაკრა ჟამმა სიბერის ვაზო მამის დარგულო მითხარ როგორ გიშველო გაგიახლო სხეული რა იქნება უშენოდ ეზო მამის სეული რამზე რაცა დაკრულოდ მორყეულო ფესვებო ვაზო მამის დარგულო დედის ნალ ერსებო ვერთხობს ქართან პორიაკს შენი ფისკალი ცოცხალი სანამ შენ ხარ მგონია რომ მამაც უყავს ცოცხალი Thank you.
ვიცოდი რა თქმა უნდა დაუმეცხადები და ბატონი ვაჟეგისელია ის ლექსი იყო და გამუდმებით ბატონებია ხო ხარა ბატონი ბაიკავა მე მამაკაც პოეტი გამუდმებით თვითონ ექს საუბრობ ხალხი ორი შეიძლება ორი შეიძლება აი სკან ოსკან ჩამოგდებით მე და ხოლმე. დიახ ბატონო, მოსეძო. აშკრია. ეს დადებაზე. მოსეძო, ის დადარა არის. ეს დიდი მაგიდა წინ შემოგება. არა, ადრე მაგიდა იყო, მაგიდა და რატო და მოგესალმებით ბატონებო, სხვადასხვის 70 წლის იუბილე მე სამებაში მეყოთა ბატონო. ერთ თამადაში ვარ თორავს. აბა რა გიძა. ისე მოგესალმებით დღეს ზეინია. სალათა გავშირში. ჩეული პოეტი გახლავთ ხალბატონი ზოია ვაშაკიცი. პირ მოთნე კაცი არ გახლავთ მე და არც მჭირდება. თუნდაც მაყაკი ეს და ასია და ამდაგვარი. თუნდაც უშინ წინდები თუ პარასკევის გაზეთი ვიწაიკო. ლიტერატურული იქ ნახავდა რომ ეს პოეტი ქალია მარტო იმ გაზეთის და მოვრებელი წიგნის ავტორია. აი ახლა მამაზე რთქვა. აი ცხრემლილიც ეცოდა იურისტიკაზე ვარ და ტირილი არა მაინც საოცარი. აზრის საგენი მივიჩქარი. ანგელოზის ო აბა აზრის აღერ ნივიჩქარი ანგელოზის დობილს გავარ სიყვარულის ნერგი მიმას წმენის ბახში დასარგავა რა გიდა ხმეცეს შემოსვირფასებო ასეთ ვითარებაში 80 წლის იუბილე ხალბატონმა თქვა ვინ როგორ და სად არა ფერა 80 წლის მე მყავს აკადემია, მე ვარ აკადემია, ქალდეას პრეზიდენტი გახლავს. 97 წელს ის საათის 100 საათზე გვარაფერი. ასეთ შემთხვევაში იუბილარს აძლევენ დიდ საჩუქარს. დიდი საჩუქარი მიარწეს ანდრე დიდერგერ, ქალბატონი გულიკოგერ რედაქტორი, ჩემი მეგობრები არიან. სხვა ერთული გადახლავა არა სამტრედიან ისეთი შეხვედრა მისო. ის გავს ბატონ თორ არასებს მე ბენგალიაში მომის და შეხვედრა საგორის ქვეყანაში მან სანტრედია სხვაი 10000 კაცი ასეთ ვითარებაში როგორც ველად იყო მერსედეს იყო მაშინ მოდაში ან და სხვა რაღაც კიდე უკეთეს და მე მაგალითად როგორც პოეტს ბოინგი მინდოდა 800 მილიონი ჯოს კლასი მილიონ არ არის მაგრამ ამ შემთხვევაში თბილის დებატით მივარტვით წიგნი კოლხური ფსალმუნები 30 ტონული გამოცდილი 30 ტონული არადან ჩაუწყო და მეახლე სამპრეზიდენტს იქნება ეხლა დაგზანდი ლექსი ფოსილი ვერ არა ეს ცოტა ხერხულობა ჩავიდე ხერში მაგრამ ეს მაინდამაინც მაგრამ რადგანაც ხალბატონი პოლხი გახლავთ პოლხეთიდან გახლავთ 1971 თქვენ დაბადებულები არ ვიყავით მე ოპერაცი პირველად ვიყავი ბიზაში მისიუბრი ვალიო ერთხლავასი და ჩესმისი ჩამოვიდი ისვილი ვარ და ბიზაკითხა ლექსი მომიზღვნილდა არ მომისწრე წიმეთქი მოდი და წაიკითხო და ოპერა არ იყო ზაგუდამიშვილი მაგისტრის. წამოვედი ოპერაზე ვიჩემი შვა, ხელევიდი და აი და ასე და მე რო ვფარ პოეტი ვარ, რა პოეტი ვიყავი თუკას. მე რო არ შეიძლება შესვლა ხორავას მიყავსი, მე რო პანჯაპარზე საამო და უბედურებაი. მე ვინა არი არ კაცინე და აი. მე რო ვფარ ეს გამიჭიდე ჩემი ბიზა, მე ვფარ ეს არა ფადაც მოგილე და შეუშვითო თავს. შევედი ის ლექსი მე 40 წინის ავტორი ვარ აგარა.
ამ წინსა და მოგარტივ თქვენ და სადა უხერო უხერული ამამ ის ლექსი ბატონო თემო რო უხარი ოლფეზია ლაპარაკსა მე ჩვენს მუზეიაზე ასად არცეთ წინში არ შემიძანი არც ამ დაატო მოუსრო გამოდის ეხლა თუ გამახსენ თქვენ დაბადებულები არის პარკში 61 წელი გადა 80 წელი გადა ალბათონო ზოელი ბატონო თემო სანამ ლექს დავიწყებ მე მინდა რომ ბატონ თემოს მოულოცოთ ხალხი დაბარება და ტაში და თემური გაფლავთ საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარე და მისონი ყავს ეს ძაი ტაიპოვების და ტაიპოვების ნუ საქართველოს თქვენ დაბილებული რომელთა გაიგონ ეხლა ამ ლექს ავიკითხავ თუ მომისმენ თუ არა წავიკითხავ მაგრამ დაბილებული რო ხართ არა არა მისალმე მაქვია ამ ლექს სახელი და ვიზასაც ეწუნება მაგრამ ამჟამად კანდატონ ზოიას ნუ ოზეიმა ზოი მე ვერ დავალე მე ხარ მე დიდი რაღაც მოგესალმება სამშობლო ვაჟას არტაფის რუსთველის და სიმღერების ჩაგილის ერთი კი არა უფლელი ცრიალებს ოქროი ჩამივით სიტყვა თქული და უხმელი კოლხეთის გარიჟ რაჟობა ნელწავდა ცეცხლის შეტები სიმღერას შენს თამაშობას ლაღაგუს მენდელ ვერდები შენი ლამაზი ბავშობა გიგდადის შიშველ ფეხებით იქშვა ლექსი პირველი ცაში ელვაბრო მაფრიდა მარად სიცოცხლის მხილველი მარად მოსილი დაფნიდა დაფრინავს როგორც ფრინველი გაშლი მთები საფრიდა კლდეზე მიჯაჭულ ამირანს ცაედგა გარიშ რაჟები და როცა ჟამმა დახბერა დღეების საგამ გაშები ლურჯი აცხენებს ადამიანს მისდევდნენ ელვის რაშები ზვამ ზღვისებურად იღებდნენ შფოთვა დღესაც არ ნელდება ქვეყნად სახალხო სიმღერების ჟანგი არასდროს ედება ვინაც თქვა ლექსი სიბერე ლექსი არასდროს ბერდება ამ ქვეყნის გარემოცა არათ ნაკოთამ ლობელი სიშუქთა გარემოცვა ვინიცის ვის რამობელის შენი ლექსები ლოცვა საერო საგალობელი მეც შენს ნაგალებს გამოყევ ვით მართვე დედა შევარდეს და ხელებს უსტი ვარსკვლავებს წევლი მართვის დაჯავარდეს ხოი რა მაღლა სულხარ როდის მოახსებ შემდე ბოგოქარ შამთარიომე სულში დათოლდა გაწმინდა იცვალა ქარიციონი და მომავალის გაწმინდა დღეს გიხმობ გალაკიონი გელის გეზაფის გაწმინდა რა თქმა უნდა კალბატონ ზოია აღძარდება
სამდენი სმენელი და გულითადი სმენელი მისთვის შეიყარა დღეს აქრო მისი ლექსები საოცრად გულისმიერი ლექსები, გულზე გამავალი ლექსები, არსებობს ლექსები, რომელიც გონებაზე უნდა დაატარო, რომელიც უნდა ბევრჯერ წაიკითხო, მერე წლების მერე შეიძლება გაგახსენდეს, მაგრამ ზოიას ლექსები პირდაპირ გულზე გამავალია. ამიტომ უყვარს ის სმენელს, ამიტომ უყვარს მკითხველს, ამიტომ იქმნება ადვილად მის ლექსებზე სიმღერა. საჩუქარია პოეტისათვის, ყველაზე დიდი საჩუქარია წლები. თანაც როგორი წლები, ჯანმრთელი წლები, როდესაც 80 წლის ასაკში ასე გამოიყურება პოეტი და ისევ ქმნის, ასე ვთქვათ, გულზე გამავალ ლექსებს, ეს ღვთის საჩუქარია. უფრო დიდი საჩუქარი მე არ მეგულება დედამიწაზე, პოეტ საჩუქარი. ჯანმრთელი წლები. Да болонде შეუნარჩუნო მას გონება, შეუნარჩუნო გულის სითბო, შეუნარჩუნო სტრიქონის მოძებნის უნარი. სხვა რა მოგახსენებთ, მე ნამდვილად არ ვიყავს ეს მზადთორი, სხვანაირად მომემზადებოდი და სხვანაირად მოგახსენებდი. მიყვარხართ თქვენი ამ საოცარი შრომის მოყვარეობისათვის, საოცარი გულის მიერებისათვის. მე თვითონ ბევრჯერ მიგვიწვია ქვეგან სითბო მიგვიწვია ქვეგან, ასევე ალბათ სხვებსაც და მინდა გითხან სითბო. შენი ლექსები ხელი ხელსა გოგმანო, სულის ჭ
ჭრილობებს მალამოდრომედება. მართმადიდებელთა სული საუნჯია და ამ კითხვენიც არასოდეს არეველა. ეს შენი ლექსები ლოცვა და ხნებია, გზას ყველა სუნათებს, უფლისკენ სავალს და შევაგონებენ სამების წმინდანთა დიდებად, რომ ვილოცოთ მუხმოყრით მარად. ეს შენი ლექსებია ერთ სახანეში სამხდებად ტაშტაშებენ დიდებად ღმერთის, დიდხან სიცოცხლე და დიდხან გევატოს, რომ მოსწრებოდეს სამშობლოს უკეთეს მერმის. Калерии мадлоба, ехла сюда что-то гавитриарло. Калбату, мадлоба, мадлоба, шутко. Вимгер, тавис, мирингас, что-то гавитриарло. Калия дача.
Проблеме би албат која бицит, рогори
ვარ კაპიტონის ზოიას გვერდითო. პირადად ჩემი სახელით ვინც მიულოცო კაპიტონ ზოიას ეს მართლაც რამდენიხანია ვერ ვალავდი მიდოდ ერთ-ერთ გაგებებს და ვერ გეუბნები არადა ხოლო ჩვენ როცა საუბრობდი სულკრება და უცხრა უცხრა არა ანე კალადაძის პრემია მართლაც ძალიან კაუჩი ერთშეულა ერთშეულა დასახურებული მეგობარი პოეტების ლექსებს ხედავს. აი ამასაც ძალიან გარკვეული მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ბატონებო, ცოტა გადაგყალეთ, მე მგონი, რა ვიცი. თუ გაიგებ სვანაირად და მე ვინდა შვილი შვილს ხო ერთ სიტყვა ცოდნეს. ჩემი პირველი შვილი შვილი. პირველ ლექსზე მაგარი თუ არ არის იქვია და შეიძლება მაგარი. Yeah.
Thank you.
Sasoebit, elo tebi tu pisa gane shela.